გადაცემა რადიო მანია. ანი ქვია 19 წლისაა, ჯეოსელის ნომერს ყიდის, თბილისში ცხოვრობს, გთხოვთ დაურეკეთ და ეკაიფეთ მაგარი გოგო, მაგრამ 592 მე მგონი არ არის ჯეოსელის ნომერი, არა? <laughs> შეიძლება პორტირება გავაკეთე. გადაპორტირება. 592 ჯეოსელის ნომერია, თუ იცით? არ ვიცი. კაი, რამდენად ყიდის გავიგოთ? ხო, საინტერესოა. ნომრებსო. ნალიო. ანი გამარჯობა. გამარჯობა. ანი გამარჯობა, შენი ნომერი მომცეს. მე ჯეოსელის ნომრები აქვო. სწორად რეკავ? ვინ ბრძანდებით? არა, შენ არ მიცდობ მე ჯეოსელის ნომერს ყიდისო ნომრებსო. ჩემ ნომერი ვინ მოგცათ? შენი ნომერი მომცა ჩემი მეგობრის მეგობარმა და არ ვიცი, შეიძლება არც იცოდი. შენი მეგობრის მეგობარი ვინ არის? ნუ რა მნიშვნელობა აქვს შენ ყიდი თუ არა ნომერს, ეგ მითხარი. აღარ აქვს მნიშვნელობა და გეკითხები. ჯერ მითხარი, იქნება არ ყიდი საერთოდ ნომერს. კი. ხო და რა ნომერი არის? მინდა რაღაც კარგი ნომერი მინდა და მაგიტო გირეკავ. უკაცრავად, საიდან რეკავთ? მე ვრეკავ თბილისიდან. აა, თბილისიდან რეკავ? კი. თბილისიდან ვრეკავ მართლა და მითხარი, კარგი ნომერი თუ გაქვს, იქნება ვყიდულობ. კი, ძალიან მაგარი ნომრები. ხო და მითხარი, აბა ყველაზე კარგი. ძვირია? მე ზეტიად არ მახსოვს. შეგიძლია რომ ნახო? გაჩვენო? რომ მიკარნახო რამე ნომერი ნორმალური. და ეხლა სამსახურში არ ვარ და როგორ გიკარნახო აბა ნომრები? სამსახურში ისე რა ღირს ფასები როგორ არის დაახლოებით? რა გაცინებს ეხლა? კი არ ვღადაობ, მართლა მაინტერესებს. ხო, ესე მეცნიება. როგორი მინდა, იცი? ორი ცალი მინდა რომ ერთმანეთს გავდეს ძალიან. კი არის ეგეთი, ოთხი ცალიც არის ერთმანეთს რო გავდეს. ოთხი ცალიც არის ერთმანეთს რო გავდეს? კი. ხო და ანუ დაახლოებით რა ღირს? ყველაზე ესეთი კაი. ესეთი დერსკი ნომერი ესე. 30 ლარი. 30 ლარი რა ამბავია? ხო, რავი, საღამო საათ 6-ს მოხვა ფასდაკლება იქნება. მართლა? რომლის მერეა? სუპი არის? სუპები გაქვთ? ანუ წინასწარ რო ვიყიდო. არ არის ეგეთი? ფასდაკლება რაზეა? ნომრებზე. აა, ერთზე თუ ორზე? ორივეზე ერთად არის? რა? ფასდაკლება. აა, ფასდაკლება არ არის. აბა წეღან არ მითხარი? აი ნომერი ღირს 30 ლარს. ანუ აი მე და ჩემ შეყვარებულს გვინდა რომ ავიღოთ ორი ერთნაირი ნომერი. ხო, მერე? ხო და აი რა ნომერი შეგეძლია რომ გვირჩიოთ? რაღაც იცი როგორი ნომერი გვინდა რომ აი თან რო ნომერში ჩანდეს რომ გვიყვარს ერთმანეთი. როგორ? ნომერში რო ჩანდეს რომ გვიყვარს ერთმანეთი. ნომერში რო ჩანდეს? ხო. აუ, ეგეთი ნომრები არ აი ორი მაისური ხო არის რომ ერთს აწერია რაღაც I love my boyfriend და მამაკაცის მაისური აწერია I love my girlfriend. და ერთად რო დადიან ხო ჩეკიდულები და ხო და აი ესეთი ნომერი არ არის რაღაც ისეთი სიყვარულით ახსავს. აუ, არა, ოფისში მიბრძანეთ და შევაკვეთით. არ მინდა ოფისში, შენ ოფისში ძალიან ძვირი გვითხრეს. ჩვენ რა ნომერიც გვინდოდა გვითხრეს ძალიან ძვირი. და რა ნომერი გინდოდათ? მე მინდოდა 5 7 7 5 7 7 7 7 7 და ჩემ შეყვარებულს უნდოდა 5 7 7 5 5 7 7 7 7. აა, ხო, ეგეთი ნომრები ჩვენ არ გვაქვს. აბა, აი როგორი ნომრები გაქვთ? ეხლა ყველა ნომერს მე ზეტიად ხო ვერ ნუ აი ერთი მითხარით, აი კაი ნომერი რომელი? აი ერთი. მაგრამ აი თქვენი ინდექსი რაც არის 592 ეს ხო მაგთია? ეგ ბან ისა ბილაინი არის 592 ბილაინია და აბა ჯეოსელის ნომრებს როგორ ყიდით? ანუ კონკურენტი ფირმის ნომრებს ყიდით? როგორ? კონკურენტი ფირმის ნომრებს ყიდით? თქვენთვის რა მნიშვნელობა? არა, მაინტერესებს. კონკურენტი ფირმის ნომრებს გავყიდით თუ ვის ნომრებს? არა, ვიცი მე დაველაპარაკები რა, მე უფრო ავიხსნ, ვერ ავხსენი შენ კარგად. შეყვარებული ყავს, ანი? კი. ხო და არ გაქვთ რაღაცა ისეთი კაი მსგავსი ნომრები ორივეს? მე ჩემ შეყვარებულს? ხო. და შენთვის რა მნიშვნელობა მე ჩემ შეყვარებულს რა ნომრები გვექნება? რატომ ინტერესდება? მინდა რომ აგიხსნა დაახლოებით რატო ინტერესდება. რატომ ინტერესდები, მაინტერესებს ქერად მიანიც თვალება ხო არ არის? არა, არ არის ეგეთი. არ არის ხო, ძალიან კაი. ხო და შეგიძლია ეგეთი გვინდა ჩვენც რა. ქერად ცისფერ ნომერი გვინდა? ქერად ცისფერ თვალება ნომერი. ქერად ცისფერ თვალება ხო ყავარ ეხლა რა გინდა ეგეთი? შავგრემანი ნომრები. კარგი, მოდი ანი გეხვეწები, მითხარი, აი ერთი ნომერი მაგალითად, აი დამისახელე როგორი ნომერი ღირს აი, 30 ეს ლარი. ნომერს გეტყვი, მე 22 37 22. 30 ლარი ღირს? კი. და წინ? 5 5 7 მგონი. 5 5 7. რა საშინელი ნომერი არის, ამაზე კაი არ არის? არა, ამაზე კაი ნომრები ეს არის ყველაზე მანგარი ნომერი? ახლა 30 ლარით მეტი რა გინდა? ავი 29 მაინც ღირდეს, ისეთი არის. აა 29 და რო დაგვიკლოს? არისო ფასდაკლებაო საღამოს ხო თქვა? საღამოს რომლიდან არის? გინდათ უნდა გიკლავთ? რა ერთხელ არ ნახევარი. არ ნახევარი. ანუ ორივე რომ მოხვდეთ 58 ცოტა ლარად. დაგვიკელი. არა, აი 57 ლარი გამოდის ორივე ერთად. ანუ ლარ-ლარი რო დავაკლო ნომრებს? ხო, არა, ლარ-ნახევარი. ლარ-ნახევარი დაგვიკელი და ანუ ორი ხო ღირს 60 და სამი ლარი რო გამოვაკლო გამოდის 57. ანუ გზის ფული რა მაქვს რომ მოვიდეთ, ნუ ვიყიდო და წამოვიღოთ. უკან ვერ წავალთ. აა, უკან ვერ წავალთ. სად უნდა მოვიდეთ? სად? არ ვიცი, გეკითხები. და ვინამეც ნომერი მოგცეთ, იმე რატო არ ვინამაც მოგვცა არ ვიცით ეხლა, მისამართი არ უთქვამს, ნომერი გვითხრა. და სად უნდა მოვიდეთ? აა, მათ ნომერი გითხრათ? ხო და სად უნდა მოვიდეთ? წერეთელზე უნდა მოვტანდეთ. წერეთელზე? მაშინ კიდევ უნდა დაგვიკლო ერთი ორი ლარი. უკან რო წამოვიდეთ. არა, მარშრუტკას უნდა ლარი და 60 და უკან ლარი და 60. ანუ გამოდის 3 და 20. ანუ 3 და 20 უნდა დაგვიკლოთ, მოკლედ რა. ანუ 56 3 და 20 უნდა დავაკლო? 56 ლარი და 80 თეთრი უნდა გამოგვართვათ ორ ნომერში. აა, თქვენ. ხო. და კიდე იცი რა გვინდა, რომ ჩვენზე არ იყოს გაფორმებული. შენზე რო იყოს შეიძლება? შენზე რო იყოს. ბატონო? თქვენზე რო არ იყოს გაფორმებული, ეგ გინდათ. ხო. და ვის სახელზე უნდა გავაფორმოთ? რავი, შენზე. აა, ჩემ სახელზე? ხო. ანგარიშის ხო არ დაგირიცხოთ. არ იქნება ურიგო? ხო, რა ვიცი, ახლა უცებ კაი, უჭველი დაგირიცხოთ. რამდენი გინდათ? რა ვიცი. ლარ-ლარი გვეყოფა. ახალ წელს რაღაც საჩუქრები გაგვიკეთე ხოლმე. აჰა, ლარ-ლარი გეყოფათ ანგარიშზე. ხო, ანუ ერთმანეთში ხო უფასო გვექნება საუბარი და სხვასთან არ ვრეკავთ და სიმბოლურად ლარი. ხო, უფასო გვექნება ხო ერთმანეთში? მაგას ხო გაგვიკეთებ? კი, უჭველი, კი. მაგასაც მე ჩაგირთავთ. მე მგონი გვიღადავება ეს გოგო. ხო. ხო. არა და მართლა ვყიდულობთ მაგ ნომერს. ხო და თუ მართლა ყიდულობთ, გამოგეუბნებით ვაგზალზე მობრძანით. ხო, გვიკლებთ. ვაგზალზე, აბა წერეთელზე. წერეთელზეო. არა, ეხლა ვაგზალზე მობრძანით. აი ეხლა გადაიფიქრა? აი გადაჯდომის ამბავი არის. არა, რატო მეტროთი წავალთ? რა ღირს მეტროთი? მეტროთი არ ვიცი, 50 თეთრი. 50 40 ღირს. რა ღირს მეტრო? არა, 50 გახდა უკვე მეტრო და მეტრომანი გაქვს? მეტრომანი არა, მაგრამ ჩაურიცხავთ სხვას ვთხოვთ, რომ აი 50-ს მოვცემთ. ხო, ჩაურიცხავთ. ხო. მაგრამ იქ რაღაც უნდა გადავჯდეს ჩვენ, მე მგონია, საბურთალოდან მიდიხარ სადღაც, იქ უნდა გადაჯდე. ხო? მეორე რეისი როა თუ რაღაცა, ხო? მეორე ხაზია. მეორე ხაზი, ხო? არა, ის ერთ ფასში შედის მერე. ხო, ვიცი. ანი, მომისმინე, გადაგვიდე რა ორი ნომერი. ხო, კაი, ვაგზალზე მობრძანით მეტროსთან უკვე და ორი გადადებულ. ვაგზალზე რაღაც სიმღერებს უსმენთ ხოლმე, ხო? ბატონო? რაღაც სიმღერებს უსმენთ, ხო, ვაგზალზე? ანუ რადიოები ხო არის ჩართული? ჩვენ არ უსმენთ. არა, ხო, ანუ ისმის, მაგრამ არ უსმენენ, მიხვდი? ანუ სიმღერა ხო მიდის რაღაცა, ყველაფერი კარგად იქნება და ამ დროს ესენი იქიდან რაღაცა ეგ ვაგზალზე არ ისმის. ყველგან ისმის. ვაგზალზე კი არა, ყველგან ისმის ეგ სიმღერა, არ გსხვენია? რაო? ვაგზალზე მეტროსთან? მეტროსთან? ხო, ვაგზალზე არის ეგ სიმღერები, ხო? ეგ სიმღერები არ არის ვაგზალზე. ყველგან არის ეგ სიმღერები. არ არის. ძალიან მაგარი სიმღერა და ყველა უსმენს, რა უნდა მოსო ხარ? რავი, შეიძლება. ნუ ვაგზალზე არ მომისმენ. შენ რას უსმენ საერთოდ? კარგი, აბა რას უსმენ? მე ხო ვიჩხუბეთ ცოტა ჩვენ და აბა შენი აზრი გვაინტერესებს. ჩიჩინების ხმა ლაპარაკს უსმენ. რას? რას უსმენ? აი, არაფერს. მაინტერესებს, მართლა მაინტერესებს. კი ხა, იმის აი, ქართულ შემსრულებლებს უსმენ? ნომერი გაინტერესებს. ნომერი გავიგე უკვე, ვყიდულობ ხვალ. ხო გაიგეთ ნომერი მაშინ. კარგი. ნომერს ვყიდულობთ ხვალ და ძალიან მაგარი ნომერი უნდა გითხრა. 98 და 9 გაგიგია ესეთი? აი, მე არა. არა. რადიო აფხაზეთის ხმა გაგიგია? რადიომანია გაგიგია გადაცემა? კი, გამიგია მე. ბექა გელენავა გაგიგია ჯგუფი თბილისი? აუ, არა. როგორ არა? არ გამიგია. ხო გითხარია ვაგზალზე არ არის თუ ჩვენი სიმღერები. ოი, შანსი არა. ჯგუფი თბილისი არ გაგიგია? აა, კი. ხო და მერე ბექა ხმაზე ვერ იცანი? აი, მე ვერ ვიცანი. ვაიმე ხო და ბექა გელენავა გელაპარაკა რადიომანიდან გირეკავთ რადიო აფხაზეთის მხრიდან გამარჯობა ანი. ორი ნომერი შენზეა. პირდაპირ ეთერში ხარ, შენმა მეგობარმა გამოგვიგზავნა შენი შენმა ნომერი. მეგობარმა გამოგვიგზავნა ესეთი პატარა ინფორმაცია და დაგირეკეთ. და ვინ მეგობარმა? სამწუხაროდ ამის თქმის უფლება არ გვაქვს, ანუ თვითონ თუ არ მიუთითე რომ უთხარითო მაშინ ვერ გეტყვით. დაგირეკავს და გეტყვის თავად ალბათ. შენ შეგიძლია გამოგზავნო შენი მეგობრის ნომერი 98 91 და ჩვენ დაურეკავთ. სამშაბათს 7 საათიდან ყველაზე მხიარული გადაცემა რადიომანია.